ერთ-ერთი მთავარი თემა, რომელიც ბოლო პერიოდში მსოფლიოში ყველა სპირზე აგერია, უკავშირდება ამერიკის შეერთებულ შტატებს, მაგრამ ინფორმაცია ამ დრომდე ძირითადად ვრცელდებოდა საპრეზიდენტო არჩევნებთან დაკავშირებით, მაგრამ ახლა გავრცელდა კიდევ ერთი მორიგი სიახლე უკვე უკრაინაში მიმდინარე ომთან დაკავშირებით, რომელიც პრინციპში არის ერთ-ერთი მთავარი საყრდენი და განსახილველი თემა სწორედ რესპუბლიკელ და დემოკრატ კანდიდატებს შორის, რადგან უკრაინაში ომის გადაწყვეტა არის ყველაზე ერთ-ერთი პოლიტიკური საკითხი, რომელზეც აპელირებს როგორც დონალდ ტრამპი, ასევე კამალა არის. მოკლედ, ამერიკის შეერთებული შტატების თავდაცვის დეპარტამენტის ინფორმაციით, ამერიკამ უკრაინას გამოუყო $1,700,000,000 დახმარება, სამხედრო დახმარება ამ შემთხვევაში, რომელიც მოიცავს რამდენიმე სხვადასხვა ასპექტს. პირველი ასპექტი, რომელიც უფრო დიდია, $1,500,000,000 მოცულობისა, მოიცავს გრძელვადიანი კონტრაქტების დაფინანსებას, ანუ სხვადასხვა ტიპის გრძელვადიანი ფინანსური აქტივების არსებობას ამ ქვეყნისთვის. ხოლო მეორე არის პენტაგონის მარაგებიდან პირდაპირ გადაცემული $200,000,000 უკრაინისთვის უშუალოდ სწრაფი სამხედრო დახმარების კუთხით. ეს ნაკლებად ბიუროკრატიული ინსტრუმენტია, რომლის გაცემა ხდება გაცილებით სწრაფად. თეთრი სახლის თქმით, $200,000,000 ეს მოხსენებული დაიხარჯება, მათ შორის საჰაერო თავდაცვის აღჭურვილობაზე, ჰაიმარსის ტიპის საარტილერიო საბრძოლო მასალაზე, სხვადასხვა ჭურვებზე, ჯაველინის ტანკსაწინააღმდეგო ტიპის რაკეტებზე და ასე შემდეგ. მოკლედ, ყველაფერი იმაზე, რაც უკრაინას პრინციპში დღესდღეობით ჭირდება რუსეთთან გასამკლავებლად. აქვე ისიც უნდა გავიხსენოთ, რომ დაახლოებით ორი კვირის პრეზიდენტი ჯო ბაიდენი შეხვდა ვოლოდიმირ ზელენსკის, უკრაინის პრეზიდენტს და მათაც ხატია ამაზე ისაუბრეს, ეს იყო ნატო სამიტის ფარგლებში ვაშინგტონში. შესაბამისად, იქ ბევრ ამაზე შეთანხმდნენ და მოკლედ ჯამში ამერიკის შეერთებული შტატები ხატია ყველაზე დიდი მხარდამჭერია დღემდე უკრაინისა. ამ ომში დაახლოებით $56 მილიარდი ფინანსური დახმარება სხვადასხვა ტიპის აქვს გამოყოფილი ქვეყანას 2022 წლის თებერვლის შემდეგ უკრაინისთვის. ამერიკა სამხედრო დახმარება ძალიან ბევრი სახელმწიფოსთვის გამოყოფს და მათ შორის ერთ-ერთი ამჯერად აღმოჩნდა და ფილიპინები, რომელზე საქმეს აღამებს საკმაოდ იშვიათად საუბრობთ, მაგრამ ამჯერად ფილიპინები ამერიკისგან იღებს $500,000,000 სამხედრო დახმარებას, რაც უნდა მოხმარდეს ქვეყნის თავდაცვითი ბიუჯეტის გაძლიერებას და შესაბამისი სისტემების განვითარებას. მოგახსენებათ, ფილიპინები არის აზიის რეგიონში მდებარე სახელმწიფო, რომელიც ცოტა არ იყოს და იმ გეოპოლიტიკურ თამაშსა თუ ძალის გადანაწილებაში არის ჩართული, რომელშიც მონაწილეობენ ამერიკის შეერთებული შტატები და ჩინეთი, რომელთაც რა თქმა უნდა სულ რაც შეიძლება მეტი მოკავშირის შემოკრება და ამერიკა ამ სტრატეგიული ნაბიჯით ცდილობს თავის მხარეს ფილიპინების გადაყვანას, რომელიც ერთ დროს შესაძლოა მისთვის ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან სტრატეგიულ პარტნიორად ჩამოყალიბდეს რეგიონში. სიახლეები არის ვენესუელაში, სადაც გამართა საპრეზიდენტო არჩევნები, სადაც რომლებშიც გამარჯვა ნიკოლას მადურომ. ეს არის პიროვნება, რომელიც ბოლო 11 წლის განმავლობაში არის ქვეყნის მმართველი და მიიღო მან ხმების 51%, მაგრამ არსებობს კითხვები ამ არჩევნებთან დაკავშირებით, მათ ლეგიტიმურობასთან დაკავშირებით, განსაკუთრებით ვენესუელის ოპოზიციაში, რადგან ედმუნდო გონსალესის მხარდამჭერების თქმით, ეს არის მთავარი ოპოზიციური კანდიდატი, მან მიიღო ხმების 73%, ხოლო არჩევნები შესაბამისად მათი თქმით გაღალპდა. ეს ცხადია, ამას ნიკოლას მადურო არ ეთანხმება, რასაც მოყვა პროტესტები ქუჩაში ოპოზიციის მხრიდან, ცეცხლსადენი, უფრო სწორად ცრემლსადენი გაზის გამოიყენეს ვენესუელაში და მოკლედ საკმაოდ დაძაბული კოქტეილებით. საკმაოდ დაძაბული, ხო, მეორე მხარეს მოლოტოვის კოქტეილები, საკმაოდ დაძაბული ვითარება არის ამ ქვეყანაში, რომელიც წესით და რიგით, როცა შეხედავ მას და მის მონაცემებს აღწერ, უნდა იყოს ყველაზე თუ არა ერთ-ერთი ყველაზე მდიდარი ქვეყანა პლანეტაზე, რადგან ის არის ფაქტობრივად ულმით ნავთობით დაჯილდოებული და ნავთობის გარდა ცხადია ყველაფერი სხვა, რაც ახლავს ნავთობსთან და საერთოდ რითაც არის განთქმული სამხრეთ ამერიკის კონტინენტი, როგორც წესი ვენესუელაში ხდება თან ის არც ზომით არის მცირე ზომის სახელმწიფო და ისედაც მოსახლეობა საკმაოდ დიდი აქვს. მაგრამ გამდინარე ხიდან ქვეყანაში არის სისტემური კორუფცია უკვე აწლეულების განმავლობაში და ეს თანხა, რომელსაც ნავთობიდან აგენერირებს ეს ქვეყანა, უბრალოდ დოლარს არ ქმნის და იკარგება. შესაბამისად, ადამიანებიც არიან საკმაოდ ცუდ დღეში, რამაც გამოიწვია ძალიან დიდი ტალღა გადინებისა ვენესუელიდან. ამ ადამიანების ნაწილმა ამერიკის შეერთებულ შტატებში შეაფარა თავი, ძალიან ბევრი ადამიანი ესპანეთში გადავიდა ენის ბარიერის არარსებობის გამო და მოკლედ ძალიან რთულ დღეშია ეს ქვეყანა, სადაც ფიქსირდება და ასევე კატასტროფული ინფლაცია ამ ყველაფრის ფონზე, ფული თითქმის ყოველ საათობრივად უპასუხდება, რაც ძალიან დიდ პრობლემებს უქმნის იქ მცხოვრებ ადამიანებს, თუ ცხადია ეს ყველაფერი ერთად პოლიტიკურ კრიზისთან, რომელიც ასევე წლების განმავლობაში მიმდინარეობს.
ვენესუელიდან უბრუნდებით ამერიკის შეერთებულ შტატებს, სადაც რამდენიმე ძალიან მსხვილი და სერიოზული კომპანიაა წარმოდგენილი, მათ შორის ერთ-ერთია Warren Buffett-ის საინვესტიციო ჰოლდინგი Berkshire Hathaway, რომელიც ინვესტიციებს ამცირებს ამ ბოლო დროს თითქმის ყველა და ყველაფერში და ერთ-ერთი მსხვერპლი გახდა ამჯერად Bank of America, რომელიც არის საერთოდაც Berkshire-ის ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი ჰოლდინგი. შემცირების მოცულობამ შეადგინა 3 მილიარდი დოლარი, შედეგად წილი Warren Buffett-ის ჰოლდინგისა Bank of America-ში დაეცა 6.19%. და თუმცა თავად ამ წილის მოცულობა არის 40 მილიარდი დოლარი, ანუ Bank of America ისევ და ისევ რჩება ბაფეტის ერთ-ერთ ყველაზე მსხვილ და სერიოზულ ინვესტიციად. თავად ამ გადაწყვეტილების მიზეზი არის ძალიან მარტივი Bank of America-ს აქციების ღირებულება არის ბოლო პერიოდის განმავლობაში მკვეთრად გაზრდილი, შესაბამისად Berkshire-ს, რომელმაც პირველი ინვესტიცია ჯერ კიდევ 2011 წელს განახორციელა, სურს მოგების განაღდება და თავისი ინვესტორებისათვის ამ შემთხვევაში მოგების განაწილება, რაც უკვე და საინვესტიციო ჰოლდინგის ერთადერთი და მთავარი დანიშნულებაა. We'll be right back.